საერთოდ შვილი არის ნაწამები მოფიქრებული კვლელობით. ეს არის ადამიანი რომ მოიფიქრებს ადამიანის მკვლელობას. ამას ვლაპარაკობ სიტყვასიტყვით, იმიტომ რომ შვილს არ აქვს არცეთი სხეულის ნაწილი დარჩენილი, რომ ნაწამები არ არის. დავიწყოთ ფეხის ფრჩხილებიდან, ტერფიდან, სახსრიდან, ხელებზე გადავიდეთ, ხერხემალზე გადავიდეთ, კისრის მალაზე გადავიდეთ, კისერი აქვს დანგრეული, ტვინი აქვს დაჩეჩქვილი, ქერქი აქვს გაფუჭებული, ექიმი რომ გამოვიდა და რო უთხარი, რა ჭირს ჩემ შულს მეთქი. ტვინის ქერქი აქვსო დაზიანებული, რომელიც ყველაზე მეტად გვეშინოდაო. და სამართლიანობა და სიმართლე აღსდგეს. ერთხელ და სამუდამოდ. მე ამომწყვიტეს და შვილი მიწაში ჩამიტვეს, ცოცხლად მომიკლეს და ესე იგი შემიჭამეს ცოცხლად შვილი. ასე რომ სხვის შვილებისას ეს რო არ დაემართოს. ამიტომ ვითხოვ მე სამართლიანობას, თორე ჩემ შულს არაფერი არ შველის უკვე. და იმ საზიზღარ ბაჩო ახალაიას საძაგელს ამოსაწყვეც ეს მინდა სიტყვასიტყვით რო გავიდეს, მაგრამ პირველი დამიღუპა შვილი მიცემა წამებაში, ამას მე თვითონ მითხრას, მე თვითონ მიყავის იმაში, რა ქვია, ციხეზე მისული გეგუჩი, როცა მისი ბანდა, მისი პირველი მოადგილე ჭაკუა იქაი პირველი ცემა ბაჩუ ახალაიამ გააკეთა და რა სინდისით მისამძიმრებს. უკიდებელ ექსპერტიზას რაც შეეხება, თუ დღეს დღის წესრიგში რო ჩატარდეს და თქვენ ვის მიმართეთ? მე მიმართე, რა ქვია, სახალხო დამცველს. დამცველს, რომ დამოუკიდებელი ექსპერტიზა მინდოდა. ნახოთ ველოდები, ალბათ დამეხმარება, იმედია დამეხმარება.